დიდი ხანია რაღაცას ჭაბნი, ბევრმა შეაქო ჩემი ნაჭაბნი. არადა სიტყვები უბრალოდ ავკინძე, სხვებმა მაუწყეს, რომ კარგად გავრით მე. ერთ დღეს დავწერე მორიგი ტექსტი, თურმე ყოფილა ლამაზი ლექსი. არ ვიცი ვის ან რას მიუძღვენი, აკროსტიქი კი შევიგრძელი. მაშინვე მიხვდი ეს რითმი ვისია, ჩემი ტკივილი ვისი ღირსია. მე სიტყვები არ გამისვრია, ლექს გრძნობები თავად გიცხნია. მე ბოდიშ გიხდი ჩემო ლამაზო, რომ არ გიმხელდი სიყვარულსო მალავდი. უბრალოდ მინდოდა გრძნობებში გარკვევა, იქნებდა არ იყო ეს გრძნობა მართალი. შენ ხომ არ იცი ამ ჩემი დუმილით, მე თავს რა ძლიერ დავიტანჯავდი. ხოლო მას მერე რაც თქმა გავბედე, შენ გული თითქოს დამინაფლეთე. ვერ დაინახე წფელი და სპეტაკი, დიდი ხნის ნაზარდი ეს სიყვარული. ვერ შეიგრძენი გამბედაობა ამ სიყვარულმა, რომ დამაკურთხა. არადა როგორ ჯეროდა შენი, ჯეროდა გრძნობის ჭეშმარიტების, თურმე ყოფილა ამაო ეს გრძნობა, გული კი მაინც შენ დაგემონდა.